მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Brawl Stars ისევ და ისევ. წინა ვიდეოს ცოტა პოპულარული გამოვიდა, ლაიქებიც გვქონდა, მაგრამ ახლა თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. რომ ვიდეოები არ ავსებულიყო აზროთ, ენგელო უკვე 500 თაზია, ამიტომაც რიკოს ავიყვანთ დღევანდელ ვიდეოში 420 თაზზე, ან 430 თაზზე რა. ან შევეცდები 500 თაზზე ავიყვანო ესეც. ახლა მე და ჩემი ძმა ცალ-ცალკე შევედით, რადგან ჩემი ძმა იმენა საათ ნახევარი ვერ დაველოდება, საათ ნახევარიც არა, სამი დღე ვერ დაველოდებოდი, ახლა ბრაულზერს ირჩევდა და ისა გავაგდე თუ არა მერე აირჩია რა და რავი რა. ხო და გავაგდე და ამის შემდეგ ერთად ვითამაშებ. აბა. აუ რიკო ბიჭო ბევრს არ აკლებს, არა და გაძლიერებული მყავს კარგად. დამიწერეთ მეგობრებო რატო არ აკლებს ბევრს რა, იმიტომ რომ გავაძლიერე რაღაცა და ბევრს არ აკლებს და მაგის გამო ბევრ თამაშს ვერ ვიგებ რა. თან მეხლა მეგობრებო. რიკოსთან ერთად ბევრს ვერ ვიგებ შოუდაუნის თან ერთად და ჩემ მეგობრებთან ერთად, ვინც რაღაც სხვა ბრაულერებით თამაშობს, მაგათთან ერთად თუ მოვიგებ და მემატება რა და ისე ვერ ვიგებ, რადგან ფიზიკურად ვერ ვაკლებ ბევრს. მეგობრებო, კაი, ეხლა გეტყვით რატო გადავიღეთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ აბედით 57 გამომწერია. დიახ, და მომწერისკენ ჰერი არ მაცადა ჩემმა ძმამ თქმა, მაგრამ ჩემ ძმასაც არ ვაცადე თქმა, ამიტომაც არა უშავს. შემდეგი ვიდეო, ეს ვიდეო ახლა ვიღებთ ხუთშაბათს და დაიდება შაბათს ეს ვიდეო. და ლეგენდარი! აუ, არა უშავს, კაია მაინც. ჩემი ძმა დავამატოთ უცებ. დარიდე ეგ. მოკლედ, იმედია ამ ვიდეოს შემდეგ, ანუ კვირას, ანუ ორშაბათს ვიქნებით უკვე 60 გამომწერზე, 100-მდე უკვე ნელ-ნელა მივიწევთ და 100-ზე იმედია ძალიან მალე ავალთ, მაგრამ ძალიან ნელ-ნელა ვიწევით, მაგრამ იმის ბრალია რომ ჩვენ ეს დღეები ვიდეოებს არ ვიღებთ და იმიტომ არ ვიღებდით, რომ ლაიქი არ იყო, ხო ლუკა? ხო. ესე დავაგვიანებთ თუ ლაიქი არ იქნება და ახლა იმ ვიდეოზე ლაიქი იყო და ლაიქები იყო 4 ლაიქი მაინც ჩვენთვის მოტივაციაა, გინდ ორი იყოს მოტივაცია. ერთი თუ იყო შეიძლება, რავი, მალე არ დავდოთ მთლად მალე, მაგრამ მეგობრებო, აი ორი თუ იყო მალე დავდებთ აუცილებლად, რადგან ორი ლაიქი, სამი ლაიქი, ოთხი და ხუთი და ასე შემდეგ მოტივაციაა მე და ლუკასთვის. მეგობრებო, ეხლა გეტყვით რაღაცას. ლაიქები რო არ იყო, ხო არ დავდით და ეხლა გეტყვით რატო დავდით? იმიტომ რომ 57 გამომწერი. ეგ ხო უთხარ უკვე. ყავს, ხო. ლაიქების ბრალი არაა რა, არა უშავს ეხლა ლაიქები რო არა, რაც მთავარია. დიახ. აუ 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 ეგ არის რა რიკოს დავცინე უცებ მეთქი ვერაფერს ვერ აკლებს ხო და ჩემი კარი გავხიე. რა დაემართა რა იყო? თვალი ეცა? მეგობრებო, თქვენ თუ იცით როგორ უნდა დავაყენოთ ვიდეოებზე ფოტოები, გითხარით. ვაიმე, მაგას რა უნდა მეგობრებო? ორ ხელს მოვიგებთ და ხო იცი ორ რაღაც ხაკი რო იყო, რო აგებდი მაინც რომ. რატო გამოხვედი? აუ, დავიდა. მოკლედ მეგობრებო, ერთ ორ ხელს ვითამაშებთ ან სამს და აუცილებლად დაგიბრუნდებით. ან 400 თაზე რო ავალ, აუცილებლად დაგიბრუნდებით. და შემდეგ უნდა ავიდეთ 450-ზე და ხო, შემდეგ ვიდეოში ავიყვან იმას რა ქვია, კენჯის 750 თაზე და შემდეგ ვიდეოში რიკოს ავიყვან 500 თაზე, მერე ენგელოსაც 750-ზე, მერე მენდის ავიყვან 500 თაზე. ახლა ჩემი ძმის ტელეფონით ვთამაშობ, მეგობრებო. ჩემი ძმის ტელეფონი ავიღე, რადგან გავიდა იქით, სხვაგანაა ახლა. სხვა ოთახში გავიდა და წავიდა, წავიდა, წავიდა. კაი, მე გავცოცხლდი. წავიდა. ორი, აი, სიგიჟე ის ვარ რა მოთამაშე რა. ორი ტელეფონით ზედიზედ და ორივე მოვკალით. აუ, სიგიჟე იყო. ახლა ჩემი ძმა რო არ გააგდოს ცოტა ვამოძრაოთ. თორე მერე გაბრაზდება რატო არ მიხედე ტელეფონსო. ამიტომაც იმედია ახლა მალე მოვა რომ ის ვქნათ რა. კაი, ამ ხელს ერთს ვითამაშებ და მერე დაგიბრუნდებით ერთ სამი ხელი შემდეგ, იმიტომ დამავიწყდა რა და მაპატიეთ. რადგან მომაბეზრებელი იქნებოდა ისე, მაგრამ ახლა თამაშს ხო უნდა უყუროთ და. გაყურებინებთ ახლა დიდხანს, რომ სხვა ვიდეოებში სულ ძალიან მალე იმავშვებ. არ წახვიდე მაგით. მაინც გირჩევდი. მაქსი არის კიდე. სამი ბრაულერი დარჩა, ორი მაინც უნდა დარჩეს. მოკლა? არა, სამი გუნდი დარჩა. ორი გუნდი დარჩა, ერთი ჩვენ ვართ მაგ. ედა და გავჩდი. მიდი დაუშვი, გაიკიდე. კაი. კაი, მაქსი უნდა მოვკლათ. მე მივხედავ მაგ, შენ წადი. ხო და რო ვერ მიხედავ მაგაშია პრობლემა. მივხედავ მეთქი. ხო, მაგრამ ბიჭო, გაძლიერებულია, რავი, ვერ ხედავ. ხო ვარ ხო სამი. არა, გაიქეცი. ვაიმე! რომ მოკვდე, რავი, წავაგებთ და თასები აღარ მემატება და ანუ შენც აღარ გემატება და არც მე რა. ვინ მოკლეს? ჩვენი არის? არავინ, აქეთ მოიწევენ ახლა და ფრთხილად. ეგ არის! ეს გამარჯვება ჩვენი იყო. ახლა play again-ს დააჭირე და დაგიბრუნდებით მეგობრებო 400 თასზე რო ავალთ, მაგრამ უკვე ავედით. კაი ხო 400 თასზე რო ავალთ რა. რო ეს ხელიც მოვიგეთ, ახლა დავიწყოთ შემდეგი ხელით და ნახეთ უკვე 1000 მაქვს. მოკლედ გამოვედით ახლა და შევალთ ისევ. ხო. მოკლედ მეგობრებო, ეს გავხსნა თუ არა, ახლა არ გავხსნი და გელოდებით ეს გავხსნა თუ არა 30 ჯემი გადავიხადო თუ არა რა. და დავიწყოთ ახლა თამაში. ხო და უბრალოდ. ხო, აბა. და ახლა ამასაც გაყურებინებთ, ოღონდ 2x-ის სისწრაფით. დიახ. ასწრაფებულად არა 2x. მეგობრებო, წავაგეთ სამწუხაროდ ეს ხელი, მაგრამ მაინც იმას გულზე არ მივიტან წაგებას და გავაგრძელოთ თამაში. წეღან ავედი მეგობრებო, იმ არა უშავს, ერთი მიტიკი. მიდი რა ბრაულერი. არა უშავს. კაიო. მე სენდის გახსნის მალე. და მეგობრებო, წეღან ავედი 13,000 თასზე, ვინც არ იცით და 15,000-ისკენ უნდა ავვიდე. 15,000-ისკენ და ახალი ბრაულერი გამოვიდა. აი ეს დრაკოს ძმაა. კაი, და დაგიბრუნდებით, როდესაც დავამარცხებთ ყველას და ავალ ახლა 500 თასზე, თორე ესე მომაბეზრებელია უბრალოდ გადაღება და ანუ ავალ თუ არა 500 თასზე დაგიბრუნდებით და მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ავიყვანეთ ამდენ თასზე. მაგრამ ეს ვერ შემამჩნია. 500 თასზე უეჭველი ავიყვანთ, რადგან გითხარით, რომ 500-ზე ავიყვანთ. ამიტომ წავიყვანთ აუცილებლად. დღევანდელი ვიდეო ეს იყო, ანუ ფიზიკურად დავიღალეთ უკვე, ვეღარ აგვყავს და შემდეგ ვიდეოში ავიყვანთ ამას 1000 თასზე ან 750-ზე. იმიტომ რომ ფიზიკურად დავიღალეთ, რამდენი ხანია აგვყავს და ვეღარ ავიყვანეთ, ამიტომაც ნახვამდის. მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ავიყვანეთ და ასეთი ფოტოა, თავი აქვს წამძვალი, მაგრამ არ შემიჩნევთ. და მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და დაალაიქეთ. ავიყვანე 500 თასზე და ის გავხსენე ის რაღაცა რო იყო და აბა ნახვამდის.